გამარჯობათ მეგობრებო, მე გახლავართ პატარა მაინერი და მე გასწავლით თუ როგორ უნდა დავამატოთ WineWorld-ში სერვერები. ანუ კი არ უნდა დავამატოთ, არის სერვერები და ზოგმა ეს სერვერების ჩართვა არ იცის და რავი ასე შემდეგ. გავხსნით WineWorld-ს. ჩემი მაუსი ალბათ არც ჩანს, მაგრამ რავი, WineWorld-ი აგერ გავხსენით და აგერ აქ ჩამოყოლებაში არის სერვერები. ეს არის უბრალო სერვერი, სადაც არის Skywars-ი, Bedwars-ი, Lucky Block-ები, რავი და ასე შემდეგ და რავი. უნდა ააშენო რაღაცები, სახელები ზოგის არ ვიცი და რავი. აქ არის სერვერი, სადაც უნდა გადაიჩინო თავი და რამე იქეთ-აქეთ და აგერ სერვერები არ, მაგალითად ამას დავაწვევი და მოი ამ სერვერს ჩავთავ მე. შევედი და ჩვენ შევდივართ რაიმე სერვერზე. ჩვეულებრივ, სადაც ვითამაშებთ WineWorld-ს და რავი. მოდი ამას გავთიშავ და ამით დავასრულებ მე ჩემ ვიდეოს.